დღეს უნდა აუხდინოთ ქრისტის თავისი სანუკვარი ოცნება და უნდა ვაჩუქოთ მანქანა. წარმოიდგინეთ, რამდენი ხანია რაც ვარდისფერი სმარტი უნდა და ვარდისფერ სმარტს ეხა ვერ ვაკადრებ, იმიტომ რომ ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი ხანი ვაწვალე და ესეთ უბრალო მანქანას ხო არ ვაჩუქებ, ამიტომ ქრისტის ვუყიდე ყვითელი პორშე და ამ ყვითელ პორშეს ეხლა ვაჩუქებ ქრისტის, მაგრამ მანამდე ბოლომდე უნდა გავმართოთ ეს ყვითელი პორშე და უნდა გავუკეთოთ, რა თქმა უნდა, ახალი საბურავები, ხალხო, ახალი საბურავები. სანამ ქრისტის მანქანაზე საბურავები გამოიცვლება, ხალხო, მინდა გითხრათ, რომ ზაფხული მოვიდა და აუცილებელი არის, რომ გამოცვალოთ უკვე თქვენს მანქანებზე საბურავები. სად უნდა გამოცვალოთ საბურავები თუ არა ელგრო მოტორში? მე უკვე ვცადე, ძალიან კმაყოფილი დავრჩე წინაზე, იმიტომ რომ ფასიც ძალიან ადეკვატური აქვთ. მიახლოებული არის მეორადი ბორბლების ფასებთან და რაღატო უნდა დააყენოთ მეორადი ბორბლები, იყიდეთ ახალი ბორბლები, იარეთ უსაფრთხოდ, რაც მთავარი არის. რას ფიქრობ, რა შეიძლება იყოს? არ ვიცი, მართლა ვერ კაი. ვხვდები. 3 2 1, გაახილე თვალები. მანქანა გაჩუქე ქრისტი. აბა. რას იყურები გოგო, წინ არის მანქანა. შენ სიმაღლეზე იყურე ქრისტი, შენ სიმაღლეზე. ჩემ სიმაღლეზე შენ სიმაღლეზე ქრისტინე. ბიჭო, შენ მეყადავები, ეს რა მანქანა არის, გიო? უბრალოდ რა მაგარი პორშე არის და ტიპს არ მოსწონს. აი შენზე უმადური ადამიანი ცხოვრებაში არ მინახავს. უბრალოდ შეხედეთ ხალხო რა მაგარი მანქანა არის ეხა განახეს.